სამდღიანი სამაშველო ოპერაცია სვანეთში წარმატებით დასრულდა. შინაგან საქმეთა სამინისტროს საგანგებო სიტუაციების მართვის დეპარტამენტის თანამშრომლებმა უშბის დასალაშქრად წასული ორი რუსი ალპინისტისა და სომეხი მთამსვლელის ანდრონიკ მირიბდიანის მესტიაში გადმოყვანა მოახერხეს. მირიბდიანი მწვერვალ უშბაზე 4500 მეტრის სიმაღლეზე თითქმის 6 დღის განმავლობაში იმყოფებოდა. სომეხი ალპინისტი მესტიის სამაშველო სამსახურის წარმომადგენლებმა და ადგილობრივმა მთამსვლელებმა 2500 მეტრის სიმაღლეზე ჩამოიყვანეს, საიდანაც მისი და რუსი მთამსვლელების ერთობლივი ევაკუაცია მოხერხდა. უღელტეხილიდან გადმოიყვანეს იტალიელ ტურისტთა ხუთკაციანი ჯგუფიც. ისინი უშგულიდან ლენტეხში ფეხით გადადიოდნენ, თუმცა ამინდის გაუარესების გამო გამოუვალ სიტუაციაში აღმოჩნდნენ. პირველ დღეს კარგი ამინდი იყო, თუმცა ღამით თოვა დაიწყო, რასაც ქარი მოყვა, ნისლის გამოხილვადობა არ იყო, ცუდი ამინდი რამდენიმე დღე გაგრძელდა. ამიტომ უკან დაბრუნება საშიში იყო. სწორედ ამის გამო გახდა საჭირო ჩემთვის დახმარების აღმოჩენა. ხუთი დღე გაატარა უშბის მწვერვალზე. ცუდი ამინდის გამო უკან დაბრუნებას ვერ ახერხებდა. ამიტომ ჩვენ ავედით და მაშველების ჩამოსვლამდე წამოსვლაში გარკვეულ ადგილამდე დავეხმარეთ.